ადამიანს როდესაც უკეთებ და თუ ეხმარები, არ შეიძლება ის დაამადლო და წამოაძახო. მაქსიმალურად უნდა მოახერხო, რომ ისე დაეხმარო, რომ ეს მისთვის არ იყოს განსაცდელი. ეს ადამიანი არის სისხლით, გულით, ხორცით ქართველი ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს თავისი სამშობლო, ძალიან უყვარს თავისი ხალხი. ძალიან იმაშება, მოქმედოს იმაზე, რომ როცა არაფერი ახარა, რა ხონ, არაფერი არ ხონა და მიტომ დაძრიალა და მიტომ მეხმარა ყველას, რა ვირას ეტყვი და იმას არიქა, მე მეხმარე და მამეცი და მამეცი და გამიკეთო. არა, აი როგორსაც ხედავთ თქვენ, როგორც გამოდის ხალხს, როგორც ხდება, როგორ ისეთივია სახლში, ძალიან ბუნებრივი და მართალი ადამიანია. რასაც ამბობს აკეთებს. ამიტომ ქართულ ხალხს შეიძლება კონდეს იმის იმედი, რომ რასაც ბიძინა პირდება, აუცილებლად შეასრულებს. ფერწები უფასო, რომ ღმერთმა გაამარჯვებიო, უფასო ფერწები სასწაულებს. გაუმარჯოს.